გამარჯობა, ჩემი სახელია Vernitio და დღეს მე მინდა განახოთ fidget spinners თამაშები ტელეფონზე Android-ზე ვნახოთ ეს Play Store-ში. განვიხილავ, ნახავ კარგია თუ სუფთა ნაგავია. ვითამაშებ ერთი ოთხ თამაშს ალბათ, ჯერ მოვუწებნი რამეს. Fidget spinner motherfucker და ვნახოთ ერთი რამე კაი თუ იქნება, კარგი, მაგრამ თუ რამე უაზრო, ნუ fidget სახელი უკვე ნაგავია. ნუ თამაშზე ვერაფერს ვერ ვიტყვი სანამ არ ჩავრთავ. მოდი დავაყენებ წინასწარ ერთი ოთხ თამაშს. Fidget spinner simulations. მოდი fidget hand spinner mega packs შევწერ რაღაც მე it's mega pack ვიღაცამ დამიკომენტარა YouTube-ზე. Nice. კაი, hand spinner simulation, fidget spinner the best one. The best. თუ the best არის, ბარემ ვნახავ თუ საუკეთესოა. მაგაზე კარგი არ იქნება, ამიტომ მე let's fucking do it. Fidget hand spinner, fidget spinner, hand swipe. რამდენი სისულელე იქნება ამ? კარგით, რაღა დარჩა fidget spinner, fidget spinner simulation, მოდი ამას ჩავწერ, ბარემ სიმულაციაო და მეც მაგას ვეძებ. ამის მერე კიდე ერთს ჩავწერ ამეს. Fidget spinner neon glow, fidget spinner real simula-, real, დაჟე real-იც არის. Fidget spinner free, fidget spinner spiny challenge. Fidget spinner, fidget hand, fidget spinner of Minecraft. Oh, არა. Color spinner, მოდი ამას ჩავწერ. That's ridiculous. Fuck. კაი, მოდი ამეებს ჩავწერ და თამაშებსაც ვნახავ, რა ვიცი თუ კაია, ნუ არ მგონია რა თქმა უნდა. ესე ჩვენი color spinner, ერთ-ერთ fidget spinner-ის თამაში ვნახოთ. თუ ნაგავია თუ არა, ეხლა თუ ანუ რო იცოდეთ ვთამაშებთ ჩემი Galaxy S7 Edge-ით და რო იცოდეთ, ანუ თუ თქვენ გაგიჭირდავთ რატომღაც ეს თამაში, იცოდეთ რომ ჩემთან ალბათ არ გაჭირვებს მაქსიმუმ. კაი, მოდი ვრთავ, classic, fuck it, სულ ერთია ჩემს. კაი, რა ხდება? ოკეი. ესე. What the fuck? ანუ რა უნდა ვქნა აქ? ფერი მოდის და ეგ ფერი უნდა დაეცეს? ვა. რა ძნელია. ვაუ. აი ხო ვფიქრობ, რომ კომპიუტერზე რამდენი, ვა, ჯანდაბა. ხო, არა, თამაშ. რა? Fuck. მოდი კიდე ერთი ვსადოთ და მერე სხვა თამაშებზე გადავიდეთ. კარგი გასაგებია, ანუ გასართობი არის, ანუ ხვდები ამაში რაღაც აზრს, რომ ითამაშო და მოდი ესე იგი შევაფასებ ყველა ამ თამაშს ერთიდან 10-მდე და ამაზე ვიტყვი 6 ალბათ. Oh fuck, რატო შევ რა? არა, ხო, არა, 6-იც არა, really? რეკლამა? Fuck it. არა, 7 უფრო, იმიტომ რომ რაღაც აზრს ხვდები ამისაში, ამ თამაშში. ხო, fuck, შემდეგ. შემდეგ თამაში ალბათ, რა ვიცი, ვნახოთ რა. ესეც მეორე თამაში, spinner თუ fidget spinner თუ რაც ქვია, მოდი აბა ვნახოთ რა არის. გვაქვს სპინერი და ვაბზგრიალებთ. ვა, რა? Can be რა? ჯერჯერობით ვერ ვხვდები რა არის ამ სპინერის აზრი. ნუ ჩემი სპინერი დაახლოებით 3 წუთი მაინც ძლებს და ეს 20 წამიც არ არის. აბა რამდენი ხანი გაძლებს? 1 2 3 4 5 6 7. What the fuck? 7 წამში გაჩერდა სპინერი. აი ახლა ეს ნამდვილი, ანუ ამ თამაშს შევაფასებ, რა თქმა უნდა, რომ ვაიმე რამდენი რეკლამაა როგორც ყველა თამაშს და ამაზე ვიტყვი 2, იმიტომ რომ სუფთა ნაგავია, აი ვერ ხვდები ამის აზრს. კარგი, როგორც ჩანს, ბევრი სპინერია, ხო, კაი, ოკეი, რაღაც ახალი ბექგრაუნდია, fuck it. რა მნიშვნელობა აქვს? მაგრამ ხო, ანუ თამაში არის, არ არის კარგი, აი, კარგი. რა, აი როგორ უნდა გამოიგონო ეგეთი თამაში? რავი, მაგ რაც მო. ვირტუალ სპინერს დავაყენებ, რომ ვირტუალურად ვატრულალო. კაი, ჯანდა. კაი, 2, ამაზე 2, 10-დან 2. ხო, შემდეგი. აბა ვნახოთ full version mega pack fidget spinner best simulatory 2017. კარგი, თუ full ვერსია არის, ნაყიდი არ მაქვს და როგორ კარგი, რა მნიშვნელობა აქვს? მოდი უბრალოდ სტარტს დავაჭიროთ, ვნახოთ. ვა, პირველი რეკლამა, great, მაგარი დასაწყისია. ესე ბევრი სპინერი არის. ნუ ესენი ეტყობა რომ სურათები უბრალოდ ინტერნეტში მოძებნეს სპინერ და რა სურათი ამოაგდო დაადეს დაატრულეს. მოდი იყო ეს იყოს, არა, რამე კაის ვნახო. მოდი ეს იყოს რაღაც, არა უშავს. ვა, ერთი თითი შუაში მიდევს ეხლა და მაინც რატომღაც ვატრიალებ ესე. ნუ ასე არ ხდება ხოლმე, მაგრამ კაი, აბა დავატრიალებ. ვა. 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 Well, fuck. კარგი, ანუ სპინერია ატრიალებს რა, ანუ გასართობი არ არის მთლად. ვერ ვხვდები მაინც ამის აზრს, რატომ უნდა გეწიროს ეს და რატომ უნდა აკეთებდე ამას, რაც ეხლა მე ვაკეთებ, მაგრამ თავისი სახელი შეინარჩუნა. სპინერი არის, ნორმალურად ტრიალებს და fuck. ვიცი რომ ვინანებ ამის თქმას, მაგრამ მოდი 6 იყოს, 6 ვიტყვი ამ თამაშზე, იმიტომ რომ მაინც რაღაც ლამაზად არის, კარგად არის გაკეთებული, უფრო შედარებით ვიდრე წინა და ხო, მოდი გადავიდეთ შემდეგ თამაშზე. რა თქმა უნდა, შემდეგი თამაში ეს არის ეს fidget. ვერ ხვდები ამ თამაშების აზრს. კარგი ხო გასაგები, ვა, ჭედავს, დაჟე ჭედავს fidget spinner-ის პროგრამა ჩემ ტელეფონზე ჭედავს. My brain hurts. კაი. What the fuck? რას აკეთებ? ნახე, არც ვატრიალებ. ხელი გავუშვი უბრალოდ. შვილო, გაჩერდი ჩემი სპინერი. ვაიმე რეთარდი დაემართა ჩემ სპინერს. გაჩერდი. კაი, მოდი ესე იგი. აიმე. მოდი რამე სხვა სპინერი ავირჩიოთ. აჰა, ეს იყოს შურიკენს გავს, მოდი უბრალოდ დავატრიალოთ. აიმე რა სისულელეა. თან განსაკუთრებით ქართულ Play Store-ში, ანუ ქართული IP-თ, საქართველოს IP-თ რო შედიხარ, სუფთა ნაგავს აგდებს. კიდე რაღაც მაგალითად ამერიკის IP-თ რო შეხვიდე, კიდე რაღაცებს ისეთ ამოაგდებს, რა ქვია, მაგალითად რაღაც Temple Run Fidget Spinner Edition ან რაღაც კიდე სისულელეს, მაგრამ აქ უარეს აგდებს, რა არის ეს? რა what the აიმე, აი ეს რატო უნდა ჩაიწერო და რატო უნდა ატრიალო? რავი, მაგ რაც მოქ. ნერვები მეშლება. Triggered. კარგი. ამას შევაფასებ 1, იმიტომ რომ იმაზე უარესია და აუ ნაგავია სუფთა ნაგავი. 1. ამ 10-დან 1, კარგი. გადავიდეთ შემდეგზე და ბოლოზე და დავისვენო. კიდე ერთი ბოლო fidget spinner, რომელსაც დავატრიალებთ და ეგ იქნება ალბათ მორჩება, იმიტომ რომ დავიღალე ძალიან. ჯერ მარტო ამ ესეთ თამაშებს რო რთავ და რო ატრიალებ და აი ნერვი რო გაწובה და რამის ასაფეთქელი რო უნდა გაგისკდეს. მოკლედ აი ეს არის თამაში, რაც იწვევს მაგას და არა რელაქსაციას, ამიტომ იცოდეთ. მოდი ესე იგი, პირველი რასაც ვამჩნევ არის ის, რომ ამ fidgets რაც ტრიალებს, ხელს ვერ ვაღებ, ანუ ვერ ვატრიალებ საერთოდ, მაგრამ ალბათ play-ს უნდა დავაჭიროთ. ვა. სპინერი. ესეც ისე, ანუ შუაში რო დავაჭირო თითით და გარშემო რო ვატრიალო, ეგრე არ არის, შუაში რო ვაჭერ, რაღაც retarded რაღაცა ემართება, მოდი ისე დავატრიალებ. ნახო აბა, რამდენჯერ დატრიალდება? ვა, ახალი რეკორდი. შეიძლება ამ თამაში თვითონ ეგ იყოს ახალი რეკორდი, იმიტომ რომ არავინ არ იწერს, ვაფშე არავინ ხელს არ ახლებს. კარგი ხო, ეს 52 გავაჩერებ. აბა მეც თუ შევძლებ, ძალიან გამოწიე. What the fuck? კარგი, აბა ეხლა ვნახოთ. რამდენსად ნახოთ რა არის ეს? თან ახლა რო გაჩერდები, თავიდან არ იწყებს ამ რეკორდს. უბრალოდ რო გააგრძელებ, აგრძელებს. Oh no, why? რატო? რავი, მაგ რაც მოქ. ამას მაინც, ეს მაინც ტრიალებს, ერთ fidget spinner-ია მე მგონი, მაგრამ მაინც ვა რეკლამა. Nice, არც ითიშება სპინერ. სპინერის, შეცვლა შეიძლება, დაბლოკილია სპინერი. Very, very spinner. და ყიდვა შეიძლება, კარგი selected როგორც ჩანს. ეს ვიყიდე, არ ვიცი. Who the fuck is Mr. Columbus? კაი. გადავიდეთ ჩემ, ესე რა ქვია, არა, ჩავრთოთ ხო და ვნახოთ, რა ვიცი. ხო, ანუ სისულელეა, რა ვიცი მე. რატო უნდა ჩაიწერო ესეთი თამაში და ატრიალო? ტელეფონი გიჭირავს ხელში და რაღაც თითს უსმევ ეკრანს, რომ დატრიალდეს. Fuck! კარგი, ამასაც შევაფასებ 4, 10-დან 4, იმიტომ რომ. მევასებე მაინც კარგად ვატრი. არა ხო, კაი. 4-დან 10-დან 4 ხო, ეს იყო. ხო, მოდი გავჩერდები, თორე უკვე ნერვებს მიშლებ, გაჩერდი. ხო, და ესე იგი ეს იყო Brunaso Gaming, გთხოვთ გამოიწერეთ არხი, ესე იგი fidget spinners ლინკსაც დავდებთ, რომ თუ გინდათ გამოიწერეთ, რეალურია, ნამდვილია, GRB-სიდან თან იაფად და თან ესე იგი დაალაიქეთ ვიდეო, დააკომენტარეთ რა გინდათ გადავიღო მომავალში და რა ვიცი, fuck this.